აღარ გვინდა რუსის ჩექმა. აღარ გვინდა რუსის ჩექმა. აწი მისთვის იაროს. ვეღარ გაბედავს რუსი გადმოგვიაროს. კეგლით შევცვალეთ ლენკომნა და კაზინოთ. კაპიტალიზმს აწი ძმან რომ აღარ უნდა ვაგინოთ. ლურჯი ცადა მწვანე შუქი ანათებდეს სამყაროს. გვეყო არეულობა წესრიგი დავამყაროთ. მსახიობმა იარტისტოს პოეტებმა წერონ ლექსი. ყველამ ის საქმე აკეთოს, რაც ისწავლა და რაც ესმის. ოქროს ხანა იწყება, შენება და მატება. 100 მილიონი მოგცა შეერთებულ შტატებმა. $100 იქნება პენსიის ნამატი. მერე დედაქალაქად ავირჩიოთ მამათი. ლექსის ავტორი ანზორ თავარდქილაძე, ქალაქის სამტრედია. გმადლობთ ბატონო ანზორ. უსათაურო. წამოიშლება სულში ტკივილი, მომეძალება ჟამი ფიქრების. აგედევნების შორის ზახილით, შენ კი ჩემს ახლოს აღარ იქნები. აღარ იქნები რომ დაგინახო, ღმერთო ჩემ, როგორ მჭირდები. ჩაბნელებული ფანჯრების მიღმა დავემხობი და აგიტირდები. ეს ლექსი კვლავაც ქალბატონმა ლელა შეკლაშვილმა მოგვაწოდა. გმადლობთ ქალბატონო ლელა. შენ არ მოხვედი და დაასრულა ზღაპარი. შემორჩი ცხოვრებას ეული. შენ არ მოხვედი და წარსულში ჩასახლდი. ტკივილ ჩემ გრძნობად ქცეული. შენ არ მოხვედი და სრემლისგან თვალები ნისლად დამებერა. შენ არ მოხვედი და ნაცნობ მარტოობას შევრჩი ძველებურად. შენ არ მოხვედი და მოვიდა გაზაფხული. მოვიდა უხმოდ და უშენოდ. ლექსის ავტორი გახლავთ ქალბატონი ლელა შეკლაშვილი. დიდი მადლობა ქალბატონო ლელა. ყველას თუ კი ვისმეოდესმე უჩემობით გამოწვეული ტკივილი სულს დაუღრხნის. თუ ვერ შევირგებით მტკბილი წუთი სოფელი და ჩემს მაგიდას თუ შერჩება ფურცლები სუფთა, თუ გაგაოცებს ცრემულ ნარევი ძველი სტრიქონი, აგედევნება ჩემეული აჩრდილის სუნთქვა. აკანკალდები ვით ბეღურა შეციებული, ახით ხითდება ვით ქარი როგორც მლიქვნელი ხელს ჩავიქნევ და დაგატყვევებს ისევ თავიდან ბახუსის სულით გაჟღენთილი ღვინის ჭიქები. ლექსის ავტორი გახლავთ ლელა შეკლაშვილი. უსათაურო. დავწერ და წავშლი უცნაურად თეთრი საშლელით. ჩემში შენს სახელს თუ ნაკვალები დაეტყობა, აღარ ვინავლებ. დრო და დრო შევსვამ სადგეგრძელოს, ვინც ჩვენ გვიყვარდა. თუმცა არ ვიტირებს სხვების წინაშე, მაინც სრემლები დამახჩობს და გამაცამტვერებს. დაჩიავდება ეს სამყარო უზარმაზარი და შემორჩება მხოლოდ ტაძარი ბზარგაჩენილი დიდი კედლებით ჩამოიყოლებს ლოდის მსხვერვის ხმა. მეც დავნებდები. ლექსი გამოგვიგზავნა ლელა შეკლაშვილმა. გმადლობთ ქალბატონო ლელა. გაქრა ზბანება ღამეული. დაცარიელდა სული, შეიკრა რკალი. გამოაჩინა მხეცმა ბრჭყალი, გაქრა ზმანება ღამეული და მოჩვენება მთვარეული. გადნა ყინული ცივი, ქალმა შეისხა მძივი. ნაჩუქარი ვით სახსოვარი, გრძნობის მათხოვარი. გაძლება აუტანელი, ქცევა ძალდაუტანები, რაც კი წერია თავისით მოდის. ცხოვრება გრძელდება,
ადამის მოდგნის. ლექსის ავტორი გახლავთ ლელა შეყლაშვილი. გმადლობთ ქალბატონო ლელა. ლექსი იმაზე ვინც ქვანახშირს არ მოიპოვებს, არც მანგანუმს მიწის ქვეშა. დღე და ღამე ელავდება დოლარის და ოქროს თქეშა. შიმშილი არ განუცდია, არ უზიდავს ზურგით შეშა. ზედ არ ხედავს გაჭირვებულს, შიმშილმა რომ გააშეშა. არ ჭირდება საფუარი, მაღლა იწევს როგორც ცომი და ქანს გაცლილ სახელმწიფოს მოახვია თავზე ომი. ოდნავ ენას წაუკიდებს, გოგრასავით ადევს თავი, აგდებულად ლაპარაკობს, კაიფშია, დადის მთვრალი. ერის კაცობას იჩემებს, ყველაფერში არის სწორი? თითქოს პეტრეს ბრალი იყოს, რომ წავაგეთ ცოდვის ომი. ლექსის ავტორია გურამ კალატოზი. მადლობას უხდით მის მეუღლეს ლექსის მოწოდებისთვის. ჩიკჩიკებს ჩიტი ნიბლია. ენით აშენებს სამეფოს, ნიბლიას ენა გრძელია. ცხადია მისი საქმენი კვლავინდებურად ბნელია. გამოელია გაუცვდა სიტყვები ძველი, ნალესი. ადრე პავლე არ უყვარდა, ახლა არ მოსწონს ალექსი. ქვეყანა რომ დაენახა ქათამმა წყალი დალია. ძველ სიმღერებს რომ ჭიკჭიკებს, მარტო ნიბლიას ბრალია? ლექსის ავტორია ბატონი გურამ კალატოზი. გმადლობთ. რეკლამის რეკლამა. რეკლამებიდან გავიგე სანსილკი და პანტენი, რექსონა და დოვიდი, always ultras პაკეტი. ძებნაში ახალგაზრდა ქერტლიანი ქალი, ვინც იპოვის ვაი იმას დაეფსება თვალი. ანდა კიდევ ვის ეყოფა ერთი ბოთლი ბახუსი. ამბობენ რომ თბილღვინოს აქვს უზუსტესი პასუხი. აღარც ფიქრი, აღარც აზრი არ მაქვს თავში, არც გულში. ან განა ეს საჭიროა რეკლამების ქარბუქში. ლექსის ავტორი გახლავთ მარი ბიბილეიშვილი. გმადლობთ ქალბატონო მარი. რომ გამარჯვების ავწიოთ თასი. როგორც ურჩხული გაცოფებული პირისპირ დადგა მზესთან ბნელეთი. მამულისათვის თავდადებული გაერთიანდა სადახმელეთი. დაავდგეთ მამულის სადარაჯოზე, მკერდით დავიცვათ მიწა ქართული. გამოვიყენოთ ძველი ილეთი, მხედრის გენები სულში ჩართული. დღეს ყველა მიცის, ჩვენი ღირსება ქართველმა იცის მეზობლის ფასი. სისხლის წვეთამდე იბრძოლებს ერი, რომ გამარჯვების ავწიოთ თასი. ლექსის ავტორია გურამ კალატოზი. გმადლობთ. წვიმის წვეთები. წვიმის წვეთების სიცილქე მაოცებ. წვიმის წვეთები სევდიან ხმას გამოსცემ. ერთმანეთს ეხლებიან ნაბიჯარეულნი, ვნებამორეულნი. ერთმანეთს აკოცებ. სიცივისაგან მობუზულან თითქოს ვერ ხვები, ნუ მელოდები. აღარასოდეს აღარ შეგხვდები. დაუსრულებლად წვიმს. ლექსის ავტორია ლელა შეყლაშვილი. გმადლობთ ქალბატონო ლელა. ადამიანი რატომ არ ტკბება კაცი ოცნებით? რატომ მიყვება მორჩილად დარდებს? რატომ არ ზოგავს ცხოვრების ძალას და ზოგჯერ ხიფათს ფეხ და ფეხ დასდევს? რატომ ისწრაფვის წინ შეუპოვრად, რატომ არ ყოფნის ზეცა თა ველი? რატომ იყიდებს ქვეყანას ტვირთად და არ აპურებს მიწა ტკაველი? ალბათ იმიტომ, რომ კაცი ჰქვია და ეს სახელი დიდზე დიდია, მისი შუქურა მზეს უტოლდება, ყველა მანძილზე გზა და ხიდია. ლექსი მოგვაწოდა ქალბატონმა ქეთი. გმადლობთ ქალბატონო ქეთი.
ჩემი სოფელი. მე ძლიერ მიყვარს ჩემი სოფელი. მისი მთავარი და მისი ვაზი. რადგან მე მჯერა მისი გაზრდილი ყველა კარგია და სულით ნაზი. მაშინაც მიყვარს ჩემი სოფელი, სარომ შუბს იკრავს და იღრუბლება. ხმაურით მოდის დიდი თეძამი, ხევით წალეკვით რომ გვემუქრება. ყველა გავრბივართ მის სანახავად, იგი ჩქარია და ულმობელი, თას რომ წალეკავს, ნადავლი მოაქვს. ერთჯერ შევნიშნეთ აკვანი ძველი. მე მაინც მიყვარს კუთხე ლამაზი მისი მთავარი, მისი მინდვრები, მიყვარს სიკეთე აქ რომ ტრიალებს და რომ ახარებს ადამიანებს. ლექსი მოგვაწოდა ქალბატონმა ჟენია მამულაშვილმა კასპის რაიონის სოფელ ახალქალაქიდან. გმადლობთ ქალბატონო ჟენია. უსათაურო მე ვოცნებობდი შენზე ყოველთვის და ეს ოცნება მე ამისრულდა. რომ მე ნატრები მიყვარხარ ძლიერ, ო როგორ მინდა მე შენთან ყოფნა. თითქმის ყოველ დღე მე შენზე ვფიქრობ და ეს ფიქრები არ მასვენებენ. ორას შორსა ვართ ერთმანეთისგან მე გელოდები. დაბრუნდი ისევ. ეს მოლოდინი მე მტანჯავს ძლიერ, ნეტავი როდის მოხვალ ვიცოდე. თუ დაგავიწყდი, აღარ გახსოვარ, ვერ გადავიტან და იმახსოვრე. ლექსი გამოგვიგზავნა ია ზაალიშვილმა. გმადლობთ, ია. ღვინო დამისხი. ღვინო დამისხი, ჰე, მერიქიფევ. იქნებ ეს დარდი ჩავკლა სასმელში. გულს გასაქანი თუ არ მივეცი, შუა გამხედავს მე ბოღმა ჩემი. თუ ქალს სათქმელი მე არ ვუთხარი, დავკარგავ რწმენას საკუთარ თავის. მე ვადღეგრძელებ ბედნიერ წყვილებს. მაშ რაღაც უცდი, შემივსეთ თასი. ლექსის ავტორია ზაზა დარსალია. გაგიმარჯოთ, ბატონო ზაზა. გოგონა საღამო იყო, ღამდებოდა და თან ციოდა. იდგა გოგონა ჭადარის ხესთან, წარეთ სტიროდა. არავინ იცოდა რას ფიქრობდა ან რას სტიროდა. მის ნაღვლიან და ლამაზ თვალებს ცრემლები სდიოდა. ის მოგონებებს გაეტაცა, მისთვის სტიროდა. იგი მიტომ არ კანკალებდა, რომ მას სციოდა. არა, უბრალოდ ცხოვრებაზე გულის ტკიოდა. ლექსი გამოგვიგზავნა ქეთამრევლიშვილმა. გმადლობთ, ქალბატონო ქეთა. ქალი უნდა მეოჯახე. ქალი უნდა მეოჯახე. გამრჯელი და ხნეო. სულ ზრუნავდეს ის ოჯახის წარმატებაზეო. ტანადობაც უნდა ჰქონდეს, შეხაროდეს მზეო. თანაც იყოს დასაფასი ის ზრდილობაზეო. იყოს შვიდად მოუბარი ყოველ საქმეზეო. თვალი არ უნდა ეჭიროს მას გართობაზეო. მეუღლეს ხელი შეუწყოს ყოველ საქმეზეო. მა ნიადაგ გამაღლებდეს, იყოს მისი მზეო. სულ იცავდეს სისუფთავეს თავის კერაზეო. თავი არასდროს დაზოგოს ბალღების ზრდაზეო. ლექსის ავტორია შალვა ლიპარტელიანი. სახალხო მტკნელი ლენტეხის რაიონის სოფელ წიფლა-კაკიადან. გმადლობთ, ბატონო შალვა. სინანული. ო, გაუჭირდა საქართველოს ზომაზე მეტად. და მათ ხოვართა იქუხა ტალღა ერთად. 80 წელს თუ კი ბაზართან იჯდა დედა, დღეს დედის გვერდით ბევრ წარჩინებულს ხედავ. ბავშვებს ვხედავთ, ქანს გაწყვეტილთ, გუნდათ თუ კენდად. შერმს ყურვალებს, ნუ თუ ყველას აღარ ყავს. დედა, არ ვინა ჩანს განკითხავი, შემწოდი ქვეყნად, მათ ხოვართ რიცხვი კი მატულობს მეტად და მეტად.
სრემლების ღელე ამოშრა ყველგან ერთად. საქართველოში ხელგაშვერილთ მრავლად ავხედავთ. ვერას ხედავენ შევნატრი წარსულს ნეტარს. იქნებ სიზმარი არის. გავიღვიძებდე. ნეტა. ლექსის ავტორი გახლავთ ნინო სირაძე. გმადლობთ, ქალბატონო ნინო. მაესტროს. ლექსებს ავწერ, როცა მინდა, ავტობუსში, ხან მეტროში. მინდა გულით მეც რომ ვიყო თქვენთან ერთად მაესტროში. ლექსს დაგიწერთ, რაზეც გნებავთ და ეთერში თუ კი გავა, მე მადლობელი დაგრჩებით. ბიჭიკო ვარ, აფშილავ. ნათქვამის ავტორია ბიჭიკო აფშილავა. კვლავაც გამოთქვით თქვენი სათქმელი ბატონო ბიჭიკო. მეუღლეს. ჩემო ძვირფასო მეუღლევ. ჩემო ლამაზო დოდო. მახსოვს ის წლები, როდესაც იყავ პატარა გოგო. და ის თვალები ბრიალა ახლა წრომ შეკრჩა კარგო. მე ისე მიყვარხარ, ჩემო გაშლილო ვარდო. თუმცა კი წლები გავიდა, უკვე აღარ ხარ გოგო, მაგრამ მე მაინც მიყვარხარ, ჩემო ძვირფასო დოდო. მიძღვნის ავტორია გელა ზანგურაშვილი. გმადლობთ, ბატონო გელა. ტოროლას. მიაწყდა ხალხი ტოროლას. დილას არვის არ სცინავს. დიდი მადლობა მაესტროს, რომ გვალხინა და გვაცინა. ვასიკო მონდომებული კითხულობს ხალხურ შედევრებს. თავარია რომ ჩვენ ვწეროთ, სულ არ დაეძებს შედეგებს. ლექსის ავტორია ინკოგნიტო. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ინკოგნიტო. საქართველოს. გოჯა გოჯა, ტკაվել ტკაվել, ვენაცვალე მე შენს მთაველს. დინარეებს ფაფარაყლილს და ქართველ ხალხს ჭკუა მახვილს. მზის ხიებით მოქარგული ბაღვენახი, სუფთამდელო, შენ ხარ ქვეყნის საფიცარი. საქართველო, საქართველო. გალხვა ყინვა, დადნა თოვლი, გზა გაიხსნა, თუმცა ბნელი, ჯერ ბრძოლები კიდევ გველის, მაგრამ დაძლევს ხალხი ბრძენი. კვლავ შორს არის ოქროს ხანა, მიზანი კი ნათელია. ყოველს დასძლევს ჩვენიერი, რადგან სული ჯანმრთელია. ლექსის ავტორია ბატონი გურამ კალატოსი. გმადლობთ. შაშმა თქვა. შაშმა თქვა, ფერად შავი ვარ, არც ტანადა ვარ დიდია. ცხოვრებით კმაყოფილი ვარ, გულით ვარ დანამშვიდია. ჩემი ბინა ტყეველი მიყვარს ბუჩქნარი ბარდები. ვინც ჩემს გალობას მოისმეს, სულ უფრო შევუყვარდები. არ მინდა ოქროს გალია ვერ მხიბლავს მისი იერი, ლაღად რომ დაფრენ ამ ქვეყნად, ამით ვარ მე ბედნიერი. ლექსის ავტორია შალვა ლიპარტელიანი, ლენტეხის რაიონის სოფელ წიფლაკაგიადან. გმადლობთ, ბატონო შალვა. სატრფოს სევდისგან დავძაბუნდები. სატრფოს სევდისგან დავძაბუნდები. გავხდები მუშტის ოდენა. გულა მოსკვნილი ვსტირი ვარ, არ წყდება ცემლთა მოდენა. ვერხვის სტოტივით ფრთის გული, ვეღარ მოვითქვის სულია, უმისოთ ჩემი სიცოცხლე ჯოჯოხეთია, სრულია. მომეოცება პირიმზე და მისი ბაგე ვარდები. სევდით და სევდით ისევე მიათასდება დარდები. მასვე ვედრები მე ახლოს არსებით მე მით მარტოსა, სიყვარულ თანაგრძნობათა ედემსა ალვა დარგოსა. ლექსის ავტორია სახალხო მტკნელი შალვა ლიპარტელიანი. გმადლობთ, ბატონო შალვა.
დამიბრუნდი. იმ წუთებს რა დამავიწყებს, გიღიმოდა სათნო სახე. დაცხოვრების მომავალი მაშინ შენში დავინახე. დრო გავიდა, ვერ დავწყვილდით, არ მასვენებს შენზე დარდი. შენ ხარ ჩემი საოცნებ, ჩემი მზე და ჩემი ვარდი. შენ თურმე სხვა ყვარებია და გამოჩნდა ღალატია. ერთი მითხარ, ორი გული, ერთ გულში რამ ჩაატია. იქნებ წარსულს ეშველება, რადგან მწირე, მითხარ ერთი, ნუ დამკარგა, გეხვეწები. დამიბრუნდი, თუ გწამს ღმერთი. ლექსი მოგვაწოდა ქალბატონმა ქეთინო. გმადლობთ, ქალბატონო ქეთინო. მიკრო სიკვდილი. ფახულა წამწამებს, ლოდივით ამძიმებს. ან ვინაგი კრძალავს სიფხიზლის ხელყოფას. ერთს გთხოვ, ფეხზე მდგომიც მხარზე დამაძინე. ოღონდ ზურგზე არა. იქაც მეყოფა. ლექსი გამოგვიგზავნა ინკოგნიტო პოეტმა გორის რაიონიდან. გმადლობთ, გორელო ინკოგნიტოვ. მალე ახალი წელია. მალე ახალი წელია გვიღიმის ცაზე ვარსკვლავი. ჩვენ თოჯინები გველიან, რომ დავდგათ რამე ზღაპარი. ლამაზი ფიქრი ფიქრობდა, ლამაზი ფიფქი ფიფქობდა. ბუ ჩვენთან ერთად მღეროდა და მგელსაც ეღიმებოდა. 12 საათი ლხენია, მალე ახალი წელია. მე შენ გიღიმი ახალ წელს მთვარეო. შენ გაიხარე ლამაზო მხარეო. ლექსის ავტორია მალხაზი. დიდი მადლობა ბატონო მალხაზ. საქართველო. საქართველო მზე და მთვარე. საქართველო ჩვენი მხარე. საქართველო ილხინე და საქართველო გაიხარე. მაგრამ როგორ გაიხაროს, ჩვენ ხომ უნდა გავახაროთ, მისი ძვირფასი სიმდიდრე თანდათანობით ვამრავლოთ. ვახ შენ რა გადაიტანე, ვერავინ ვერ გადაიტანს, თურქ სელჩუკების დაპყრობას რომელი მხარე აიტანს. მაგრამ მაინც გაიმარჯვე კავკასიის ხარ დიდ გული, შენ უდიდეს ძმებიდან დღეით ხარ გამარჯვებული. ლექსის ავტორია ალექსანდრე ნეგრელიშვილი. გმადლობთ, ალექსანდრე. შენ დაუკარ, ლოთიანი. შესაკრებლების ადგილის შეცვლა ჯამს არასოდეს არ ცვლის. ისეთი ჭაჭა შემირცხვენია, არ წააქციოს კაცი. შემირცხვენია კაციც ისეთი, რომ წააქციოს ჭაჭამ. ამდენი წამლის თუ ჩანს მყიდველი, გამყიდველი რა დარჩანს. ჩქარა მესამე ზარიც გაისმის, იქნებ მოვასწროთ, მოდი დამისხი. შენ დაუკარ და იმასაც ვნახავ, ვინ ვის წააქცევს, ვის ვინ გალახავს. ლექსის ავტორია უცნობი გორელი პოეტი. გმადლობთ. რითმების ბრაკონიერი. გუშინ სხვის რითმებს ჩუმისკარდა, დღეს კი ზეცაში ურცხვად ნაბარდობს. შემირცხვენია ჩიტოის კატა, სხვები უჭერდნენ თაგვებს სამადლოდ. დღეს რამდენი ფრთაშესხმული ვიცი კატა, ხემს რომ მალავს და ბრჭყალს ანდობს პიციკატოს. ამ ლექსის ავტორია ინკოგნიტო პოეტი გორიდან. კვლავაც შემოგვეხმიანეთ, ბატონო ინკოგნიტო. ლექსი თავისუფალი. მე ლექს ვწერ, არ ვიცი რატომ და რაზე. უბრალოდ სიყვარულზე ან ლამაზ ქალზე. ოცნების კადრზე ის არ ჩანს,
უხილავია. მინდა გავიგო სხვა რამეა თუ მხოლოდ ქალია. ქალი, ცბიერი, დაუნდობელი, ვერაგი, ამაყი. მისკენ მივიწევ, ვეგები ანკეს, როგორც ქაშაყი. ხმები ჩამესმის და უცებ ქრება ლამაზი ზმანი. ეკრანიდან მესალმებიან ეს ტოროლები, ნიკა და ნანი. ლექსს გვიძღვნის რუსთავის მეტალურგიული ქარხნის მუშა ტარიელ კლავიძე. გმადლობთ, ბატონო ტარიელ. ქალავ. ქვეყანა შემოვიარე. ვერ ვნახე შენი ბადალი. ქალავ შენსა მზესა ვფიცავ. ქალი ხარ, მზეთ ვნახავი. ნეტა, შენს გვერდით მამყოფა რომ დაგიკოცნო ხელები. ქალავ, რა ძნელი ყოფილა შენს გამო რომ ვიფერფლები. თუ კი ოდესმე მოგწდები, ჩაგიკრავ, ჩაგეხუტები. არსად გაგიშვებ მარა ჯამს, დღედაღამ შენი ვიქნები. ლექსის ავტორია ქალაქ თბილისის გლდანის მეორე მიკრორაიონის მკვიდრი ბატონი მერაბ გაზაშვილი. უღრმესი მადლობა, ბატონო მერაბ. მაპატიე. სექტემბრის თვე იყო, ნაზი, მხიარული. ოქროსფრად შემოსილი, დაფოთლილი. შემოდგომის ქარი ბუჩქებს ევლებოდა, მე კი ჩუმად შენს შესახებ მიმღეროდა. ჩემო კარგო, მაპატიე თუ კი ვწოდე, არ ვარ კაცი მოღალატე, სიტყვა მრუდე. მე მიყვარხარ მენატრები, მინდა შეგხვდე, სხვას შემცვლელად არ მივიღებ. თუ გინდ მოვკვდე. ლექსის ავტორია ბატონი მერაბ გაზაშვილი თბილისიდან. გმადლობთ, ბატონო მერაბ. მოკრძალებული თხოვნა. მართალია, ბევრი გიხმობთ, ბევრიც გეხმაურებათ. მომიტევეთ ეს შეხვეწნა, მე რომ თქვენთან მჭირდება. ჩემს მაგიერ მიულოცეთ 2002 წელი ლუნარას და ეთობებოს ყოფილიყვნენ სულ დღეგრძელი. ამ ლექსით მარი ედიბერიძემ გთხოვა მიგველოცა ახალი წელი ზესტაფონის რაიონში მცხოვრები ბებიებისათვის. სიამოვნებით უსრულებთ თხოვნას. მრავალს დაესწარით, ბებიებო. ბაღში შევნიშნე ვარდები. ბაღში შევნიშნე ვარდები. წითელი სიცოცხლის ფერი. მის სილამაზეს სინაზეს ქვეყნად არავინ შეფერის. შენ ჩემო გულის მშვენებავ, ვარდი ხარ სიყვარულისა. შენ სიტურფეს და ქალობას კაცი ვერაფრით გაცვლისა. ლექსის ავტორი კვლავინდებურად ბატონი მერაბ გაზაშვილი გახლავთ. გმადლობთ, ბატონო მერაბ. კარგი რა, ნუ გამირბი, ირემი ხომ არა ხარ. კარგი რა, ნუ ტირი ხარ, ღრუბელი ხომ არა ხარ. კარგი რა, ნუ ახურებ, ღუმელი ხომ არა ხარ. ვარდსა და იათა ტომარა ხარ. ხო მაგარი კომპლიმენტია, ხო და მიყვარხარ. ლექსის ავტორი გახლავთ ბეჟან ღლონდი. დიდი მადლობა, ბატონო ბეჟან. ლექსი მოთეთრო. დაგინახე, გამეხარდა და ძალიან გამიკვირდა. სულში პროტესტის მახრა ამიყვირდა. სიგარეტს ეწეოდი? არა, ცხენია. არ იცი რომ ეს ცუდი სენია. ასე აკეთებდა ბებია ქსენია და მოკვდა. არ მოკვდე რა. ლექსი გამოგვიგზავნა ბატონმა ბეჟან ღლონდმა. გმადლობთ. სიყვარული ერთხელ მოდის ცხოვრებაში. განა ბევრჯერ მხოლოდ ერთხელ. მახსოვს თაფლობის თვე ერევანში. კოცნა ხვევნა ძალიან ბევრჯერ განა ერთხელ. მახსოვს შენი ნაზი სურნელება ბალიშსა და ლებზეც.
სუნი, რომლის მოცლა ცხვირსაც ემძიმება. გენაცვალე შვენიერ თვალებზე. ლექსის ავტორი გახლავთ თამას კალაძე. დიდი მადლობა ბატონო თამას. თავისუფალი მსჯელობა. ზუმბა რამბა ვაშლზე მღერის ჩვენი ზუმბა. სიყვარულის დიდი გუნდა კახუჩევას სხვასთან უნდა. შენ გიმღერით ჩვენო თბილის ქალაქო ვარსკვლავები ჩამოწვივა ციდან. ამაგისთვის ძალიან გთხოვ არ მაქო მწიფე ხილიც მალე ცვივა ხიდან. ზოგს გონია ვარსკვლავები მართლა ცვივა მაღლა ციდან. არა კარგო აგერ ერთიც ჩამოვარდა გარაჟიდან. ლექსი გამოგვიგზავნა ტარიელ კლავიძემ რუსთავიდან. დიდი მადლობა ბატონო ტარი. მაესტროელებს ყოველ დილით გვაღვიძებს ხმაწკრიალა ტოროლა. გამოდიან ხალისით, გამოდიან ორ-ორად. ხალხი ტკბება მოსმენით, მათი ხმით და ყურებით. მეტი რაღა დავწერო, ყველას გეხუტუნებით. ლექსი გამოგვიგზავნა მარი იოსავა. უღრმესი მადლობა, ქაბატონო მარი. იური გაგარინს. ვხედავ შენს სახეს, ვღვრი მდუღარე წრეულს. ვეღარ ამომდის სათქმელი ენა. რა იქნებოდა შეკაიკაცო, ჩემთვის გესწავლო, ზეცაში ფრები. ნეტავ მამყოფა, სადაც შენ იყავ, დედამიწაზე არ გამაჩერა. რა იქნებოდა ვაშკაცო, კაცო, გესწავლებინა, ზეცაში ფრები. ლექსის ავტორია თამას მესხია. დიდი მადლობა, ბატონო თამას. ოხ, რა ტკბილია საღამო. ოხ, რა ტკბილია საღამო. ნაზი და პირმომცინარე. სასიამოვნო, საამო, ვით ყელში, თაფლ ჩამდინარე. ბურჯ მთებს, ლურჯ ქედებს, ჭრელ მინდვრებს, მთვარე დახნათის მცინარე. აქა-იქ ჭოდი იკივლებს, ღვიძავს, არ არის მძინარე. ლექსი გამოგვიგზავნა თამას მესხიამ. დიდი მადლობა, ბატონო თამას. ცხოვრება. ლექსები თავწერ მე ჩემს ცხოვრებას. ცაში ვატარებ მე ჩემს ოცნებას. სახლში აზრს ვატან ამ ჩემს გონებას და ამით ვშველი თელ ჩემს გოდებას. ლექსები შველის ამ ჩემს დროებას, იმედი შველის მთელ ჩემს ცხოვრებას. სიკეთე უყვარს ყველა პოემას, როგორც მე მიყვარს ჩემი ცხოვრება. ლექსი გამოგვიგზავნა ნანამ. დიდი მადლობა, ნანა. ახალგაზრდობა. ოუ, რა კარგია ახალგაზრდობა. ფერად-ფერადი კაბა შარვლითა თვალებზე ცრემლი მადგება, როცა გოგო გამივლის მოკლე კაბითა. ვტირი და ვტირი, ვტირი და ვტირი. ოუ, რა ცუდია ბებრობა, როდესაც ბებერ ქალს დავინახავ, თავი მგონია ობობა. ლექსის ავტორია ამირან ჩხალტიშვილი, პენსიონერი. გმადლობთ, ღრმად პატივცემულო ბატონო ამირან. მასხარა. ზოგჯერ ხიარული, ზოგჯერ მოწყენილი, ზოგჯერ ბებერი, ზოგჯერაც ბავშვი. სულაც არ უნდა ხტუნვა თამაში, მაგრამ მასხრობს და ხელს იშენს თავში. წითელ ლოყებით და წითელ ცხვირით, ყვითლად შეღებილ თმებით, ცდილობს გვაცინოს, გვაცინებს კია, მაინც მწუხარე ვრჩებით. ლექსის ავტორია ნინო ჯავახიშვილი. გმადლობთ, ქალბატონო ნინო.
ტრაქტორი. მე ისე მიყვარს ჩემი ტრაქტორი, მისი ბორბლები, მისი მატორი. დიდი არ არის ჩემი მიზნები, მინდა ვიყიდო მისთვის პრინციპი. ტრაქტორმა ჩემი ყოფა შეცვალა, უსასრულო აქვს გამწევი ძალა. თან გოგოები მიცქერენ ლაღად, როცა ტრაქტორზე ვზივარ ამაყად. მაგრამ არ მინდა არც ერთი ქალი, როცა ჩემს გვერდით ტრაქტორია. ლექსი გამოგვიგზავნა მირიკო სულხანიშვილმა ძეგვიდან. დიდი მადლობა, ბატონო მირიკო. მეზობლის ქალს ხელს ნუახლებ, თორემ ზოგი ბოროტია. მინდა მოგითხროთ ამბავი, რომელიც თავზე გადამხდა. მეზობლის გოგომ დამდაგა და სულთლად გამაჩანაგა. თვალთ დამიბნელდა სინათლე ვნების ქარცეცხლში დავიწვი. როგორ დავდევდი ხვადივით, ეს ალბათ არ ვინ არ იცის. ბოლოს კი მივხვდი ბედკრული, რომ თამაშობდა ჩემზე და რომ ჩემი ნაზი გრძნობები ჩამოიხვია ხელზე და უბნის მასხარა გამხადა ყველა ხელსიშვერს დაცინვით. გოგო, რას მერჩი? მითხარი, რას დამატარებ ანცივით? ლექსი გამოგვიგზავნა ავტორმა ფსევდონიმით მაჩვი. დიდი მადლობა, პატივცემულო ავტორ. მალათხი, ანუ მიყვარხარ ლენტეხურ კილოზე. დენასი მალტახი, ისკვი მალათ შვედნაშ ხვარი. ეჯიჩუ ვარტუ მიხალდა მიშკვეში იმ სხაჭკუარი. მიდეცეში გიმინესკა დარ მამგნა ისკვიკალი. მაკა ბგილმარ მალად მადმა მა ბიამკალი. ლექსის ავტორი გახლავთ სახალხო მთქმელი ლენტეხიდან შალვა ლიპარტელიანი. დიდი მადლობა, ბატონო შალვა. გადი, გამოდი გუთანო. საბჭოეთის კონსტრუქტორი ულვაშებში იცინოდა. რა იცოდა მაშინ გლეხმა თუ ეს წყობა დაღუპავდა. ჟანგმა მიწამ ვერ შეჭამა კოლექტივის დიდი მახე. გუთნის დედა შეიწირა და დაკარგა გლეხმა სახე. სოფლად დარჩნენ მოხუცები, ვერ ტოვებენ თავის საძვლეს. შეგნებული კაცი იტყვის, ანაქამდე როგორ გაძლეს. დედაქალაქს თავს აფარებს ჭაბუკების ძალა დიდი. შინ დაბრუნდით, სანამ სოფელს არ ჩაენგრა ბოლო ხიდი. ლექსი გამოგვიგზავნა ქალბატონმა ქეთომ. ღრმად პატივცემულო ქალბატონო ქეთო, დიდი მადლობა. ჩემი ქვეყანა. მე ძლიერ მიყვარს ჩემი ქვეყანა. აყვავებული და მშვენიერი. მინდა ვიხილო ფართოდ გაშლილი, ისეთი როგორც იყო ყოველთვის. ნიკოფსიიდან დარობანდამდე კავკასიონით და არარატით. ისე ლამაზი როგორც ლოტოსი და მშვენიერი როგორც ზამბახი. ლექსის ავტორია ელგუჯა მექვაბიშვილი. დიდი მადლობა, ბატონო ელგუჯა. საყვარელო შენი ქება. საყვარელო შენი ქება უცხო ქვეყნად მიამბესო. გადმოფრენა დავაპირე, მაგრამ ჯაჭვით მიმაბესო. რამდენიც წამოვიწიე, კალთა ლურსმით დამიკრესო. ან მაღირზე შენი ნახვა ყველგან მახე დამიგესო. ლექსი გამოგვიგზავნა თამუნა მარღანიამ. დიდი მადლობა, თამუნა. სიყვარული კოსმოსში. ჩვენს გრძნობებს დედამიწა რას დაიდევს. ამურის ფრთებით ცაში ავიჭრებით. სიყვარულით თუ ნორმალური არავინ დარჩა, ჩვენც ავდგებით და გავგეჟდებით. თვარის ნიკაპზე აიწონას ვითამაშებთ და ფიქრით არავინ რომ შეგვაწუხოს, კოსმონავტებს ათინათის ჩანაწერი გაუგზავნოთ, რაკეტა გავიტაცოთ და ვითუხტუხოთ. ლექსი მოგვაწოდა
ბეჟან ღლონტმა. დიდი მადლობა, ბატონო ბეჟან. პატრიოტიზმი. მე დავიბადე საქართველოში. აქ მსურს მე მოვკვდე, მე უბედურსა. და რომ მოვკვდები მინდა მეფინოს, მე ნედლი მიწა ჩემი ქვეყნისა. რა ლამაზია ეს საქართველო, ბებერი ოშკი, ლამაზი ზარსმა, თუნდ ალავერდი თუნდაც ოპიზა, სვეტი ცხოველი და ნიკორწმინდა. ლექსი გამოგვიგზავნა კონსტანტინე ტურბეჩაშვილმა, ხაშურის რაიონის სოფელ ვაყადან. დიდი მადლობა, ბატონო კონსტანტინე. სიყვარული მეტროპოლიტენის გვირაბში. ღრუბლიან დღეს შენს ჩრდილს დავუწყებ ძებნას. არ გაგიკვირდეს და ვიპოვნი, არ გეტყვი როდის. პაემანს გინიშნავ, არ მოხვალ, იქნებ გზაგებდა. ხედავ შენს მაგივრად ცისფერი პანტერა მოდის. ორნახევარ ფურცელს ზეპირად გეტყვი, ასფურცელას ზღაპარს და მერე შენთვის ტკბილ კანფეტებს შევაჭრი ფოჩებს. მეტროს გვირაბში ლიანდაგზე თუ გნახავ დამჯდარს, მოვალ და ჩუმად ყურში გეტყვი. ჩაიჩოჩე. ლექსის ავტორია ბეჟან ღლონდი. უღრმესი მადლობა ღრმად პატივცემულო ბატონო ბეჟან. გაივლის დრო. გაივლის დრო და ალბათ დავივიწყებ შენი თვალების ფერს. გაივლის დრო და ნიავს გავატან სევდას, ნაღლოს და ცრემლს. ჩუმად სიჩუმეში ბედი გაიღიმებს წამს და დავუცდი მეც. ღმერთო, გევედრები, ნუ ხარ გამაწამებ, ნუ ხარ გამტანჯავ მეც. ლექსის ავტორია ირინა ხუნდაძე. დიდი მადლობა, ირინა. ჭრილობა. ეს გაზაფხული მოვიდა ისე, ვერ მოვასწარი გამოგვიძება. გადაყოლილი ნაზამთრალ სიზმრებს ქუჩებში თბილი ხამე ირწევა. მე გამახსენდა ძველი ტკივილი, მტკიოდა მართლა თუ მე გინადრე. და ჭრილობიდან სისკრის სხივივით ამოდიოდა შენი სინათლე. ლექსის ავტორია არსენა კალანდია. გმადლობთ, ბატონო არსენა. მოკლე ლექსი. მომწონდი, მიყვარდი, თავი დაიფასე. ქუჩაში შემხვდი და უსალმოდ ჩაიარე. ახლა შეგიყვარდი? წადი რა, გაიარე. ლექსი გამოგვიგზავნა თიკო ჩოჩუამ. გმადლობთ, თიკო. ლექსი ატირებულ ნიანგზე ახალი რითმით. გაწოლილიყო ნიანგი ტბაზე, ცრემლები ადგა ორთავე თვალზე. ტიროდა იგი ბუნჩულა ხბოზე, დღეს რომ მიირთვა დილით უზმოზე. ნახველისაგან წასვლია ფერი და თან სევდიან სიმღერას მღერის. ჩილიგვრიტი აფრიდალდა ფრ. ცრემლები კი ტბას ერთვოდნენ ჩხრ. ლექსი გამოგვიგზავნა ბატონმა ბეჟან ღლონტმა. დიდი მადლობა, ბატონო ბეჟან. ლამაზი ქალი. თბილისში დადის ლამაზი ქალი. ქალი კი არა, ქარაშოტია. დიდი ხანია მასზე მაქვს თვალი, თანაც სხვისია, ჩემი როდია. არ მოდის, რადგან სხვისია მაინც, არ მოდის, რადგან შინაყავს ქმარი. აღარ მირეკავს, აღარც მაკითხავს, გადამიკეტა მან გულის კარი. ამიტომ ვეტყვი ჩემს თავს და სხვასაც, ქარის მოტანილს წაიღებს ქარი. უნდა ირჩიო შენი ქალი, სხვისას კი მხოლოდ შეავლო თვალი. ლექსის ავტორი გახლავთ მანანა ანდღულაძე. დიდი მადლობა, ქალბატონო.
მანა. სიყვარულის ახსნა. შენმა სიყვარულმა მე ისა შემიბღრო, რომ დამავიწყა ქვეყნად ყველაფერი. ჩემი სიცოცხლე ხარ, ჩემი სიყვარული, გთხოვ, მაპატიე გრძნობა გამხელი. მინდა თუ არ მინდა, მუდამ შენზე ვფიქრობ, თვალდახუჭულსაც შენ მელანდე. შენი ღიმილი ისე მაჯადოებს, ალბათ სულ მალე შენთან გავჩნდებ. ლექსი მოგვაწოდა ინკოგნიტო ავტორმა. დიდი მადლობა. ვანილის ცა. ერთი ხე და ორი ხე სულ რამდენია? 3 ხე. ასე გვიან კარგო, რა გინდოდა ტყეში? ტყეში მგელია, მგელს უყვარს ხორცი და სევდა დაფარავს ვანილის ცას. აბა. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ბეჟან ღლონდი. დიდი მადლობა ბატონო ბეჟან. ბიჭო შეგირცხვეს ნათლი. ამაზე არის ნათქვამი, ბიჭო შეგირცხვეს ნათლია. ვიზედაც არის ნათქვამი, ამას მიხვდება ნათია. აფხაზს რომ ვერ ადააკლო, ჩიტებს დაუწყო მუქარა. ასეთ კაცს მითხრა რა თუნდა, სახლი, კერა და მუთაკა. მიტომაც იყო აფხაზმა ბაშმაკებით რომ უთაკა და საკუთარი სახლიდან ქუჩაში გამოუძახა. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ავთო კაკათელი. დიდი მადლობა ბატონო ავთო. საფიქრალი. როგორ მინდა კონდეს დენი, მუდმივი და მარადმდენი. კონდეს წყალი მუდამ ჩქარი, სულ ესა მაქვს საფიქრალი. ლექსი გამოგვიგზავნა მამუკა თეთრაძემ. დიდი მადლობა ბატონო მამუკა. რადარ შემიცოდე. რა მაღალი გრძნობით მიყვარდი. შენში ვხედავდი წმინდანს და გრძნობა ნაზი გაათელე იმ დღეს და დამიტოვე მე მხოლოდ ზიზღი. ასე ლამაზად მე რომ მიყვარდი, რადარ შემიცოდე. მითხარ. ლექსის ავტორია მარინა გვიმრაძე. დიდი მადლობა ქალბატონო მარინა. ლექსი უსათაურო. დავალ წნევის აპარატით. ჩავალ სოფელ ზიკილიას. მიყვარს ღომი და ხინკალი და соуსში პილპილია. მე რომ ყინულში ჩავარდი, არ გისურვებთ ისეთ დღესა, მე მოგართმევთ ბევრ ლექსებსა, ჩამოგართმევთ ჩემს თბილ ხელსა. ლექსი გამოგვიგზავნა ირაკლი კონლიარევსკიმ ახალციხის რაიონის სოფელ ზიკილიადან. დიდი მადლობა ბატონო ირაკლი. გულის ტკივილი. დავალ თბილისის ქუჩებში ლამის გამისკდეს გულია. ცხოვრება ძალზედ გაძნელდა, რთულია. რა რთულია. აღარც ხელფასი, არც პენსიები, კარგი ცხოვრება გვაქვს სანატრელად. შენ გენაცვალე, შენ გაიმარჯვე, შენ გაიხარე ჩემო ქვეყანა. ლექსი გამოგვიგზავნა ირაკლი კონლიარევსკიმ სოფელ ზიკილიადან. დიდი მადლობა ბატონო ირაკლი. სასიყვარულო პაექრობა. გძულ ვარ? გძულდე. ვინ გთხოვს სიყვარულს? შესაყვარები ერთი შენ ახარ. მე ვტირი პირველ სიყვარულს, თორემ შენზე უკეთეს ყველგან მოვნახავ. შენ ძლიერი ხარ? არც მე ვარ სუსტი. შენ ამაყი ხარ? ეგთვისება ჩემთვისაც კმარა. შენ გულცივი ხარ? გადავიღებ შენგან ამ ჩვევას, სამაგიეროდ მე გული მაქვს. და შენ კი არა. ლექსის ავტორი გახლავთ მარიკა ვაჟას ასული ბოკუჩავა. დიდი მადლობა მარიკა.
საქართველო. ორ ზღვას შუა მდებარეობს ისლამაზის სამოთხე, მას საქართველოს ეძახის დასავლეთ აღმოსავლეთი. ულამაზესი კავკასიონით, სვეტიცხოვლით და ალავერდით, თუნდ გელათით და თუნდაც ოპიზით, თუნდაც ჭანეთით და აფხაზეთით. ღვთისმშობლის კალთით გადანაფენი კვლავ აყვავდების და განათდების, ისე გვენახოს, როგორიც გვინდა, გაფწყინებული და მშვენიერი. ლექსის ავტორი გახლავთ ელგუჯა მექვაბიშვილი. დიდი მადლობა, ბატონო ელგუჯა. ლექსი ცაზე. ცას, დილის ცისფერ ცას. მე ვუძღვნი ჩემს სიყვარულს მას. მენატრება მისი თბილი მზე, მენატრება მისი წვიმა, შხაპუნა. მენატრება მისი თეთრი ღრუბელი, მენატრება მისი ტკბილი ალერსი. ლექსის ავტორი გახლავთ მარიამ გვაძაბია. დიდი მადლობა, მარიამ. თბილის გავცქერით ნაღვლიანს, ალაგ ბნელს, ალაგ ნათლიანს, სადღე გრძელოს სვამთ დარდიანს, ჩვენ თბილის ვლოცავთ მადლიანს. და გვჯერა, ჩვენო თბილისო, კვლავ ძლიერები გავხდებით. შენს სიყვარულის ამბავში მრავალჯერ ერთად ჩავსხდებით. ლექსი მოგვაწოდა ბეღურა ღამბაშიძე. დიდი მადლობა, ბატონო ბეღურა. გრძნობა. სილამაზის დედოფალო, პაცა, ქალო, ჩემო კარგო, ჩემო გულის მინანქარო. გაუშლელო კოკორო და მზის სადარო, ასე კარგი ნეტავ ვიღას შეგადარო. მხოლოდ ერთს გთხოვ, გამიღიმე, რა იქნება, ჩემი გული სიხარულით აივსება. თვალს დავხუჭავ, წარმოვიდგენ მაგ შენს სახეს, ვფიქრობ. ნეტა რით დაუღე ამ გულს მახე, ასეთ ყოფნას მადლი არ აქვს მგონი ჩემსას, ამდენ ხანს თუ არა იგრძნო შენმა გულმა, შებრალება იქონიე ანდა, კარგო, მე დამტოვე ცხოვრებისგან, მარტოდ. ლექსი გამოგვიგზავნა ქალბატონმა ზაირამ. უღრმესი მადლობა, ქალბატონო ზაირა. გაუმხელელი სიყვარული. კვლავ მარტო ვზივარ მე ჩემს ოთახში და შენ ერთს გიცდი. შენზე რომ ვფიქრობ და ვოცნებობ, არ მოხვალ, ვიცი. მარტო დავრჩები მე უშენოდ, უცეცხლოდ ვიწვი. ვერ გეუბნები რომ მიყვარხარ და შენ ეს იცი. ლექსის ავტორი გახლავთ ჯონი პაპავა. გმადლობთ, ბატონო ჯონი. განშორება. შენ წახვედი და დატოვე სიმარტოვე. ავატყობ გულს, მარტო მე რით ვუშვებ. დამივიწყე, სამუდამოდ მიმატოვე. და ეს გულიც გაიყინა უშენოდ. ლექსი მოგვაწოდა ჯონი პაპავა. დიდი მადლობა, ბატონო ჯონი. სიბრძნე. თუ ამოიღებ სიბრძნის კბილს, ნუ გააყოლებ ნიჩს და ტვინს. რა იცი? რაში დაგჭირდეს ცხოვრება, როგორ გაჭირდეს? დატკბით, გალაღდით, სიცოცხლით, სურნელით, სიყვარულისა, გულის სწორს ხელზე ნუკოცნით, გზამიეცთ ნებას სურვილსა. ბიბინა მდელოს ეფინება ცრემლით სვარივით, გოგონა ელოდება, როდის დაუბერავს სიო ქარივით. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ტარიელ მკლავიძე. დიდი მადლობა, ბატონო ტარიელ. წყარო. წყნარად დუდუნებს,
წყარო ანკარა არ ვიცი ასე რამ შემაყვარა წყარო ანკარა ჩემი სიკვდილი ნუ თუ არ კმარა ლექსის ავტორი გახლავთ მარი ბლიაძე დიდი მადლობა ქალბატონო მარი წვიმა ჟუჟუნა წვიმა მოვიდა პატარა ნდელო დანამა მთელი სოფელი დაალბოდა ყველა სახლში გავარდა წვიმავ გაჩერდი შენ მოეფარე მთებსაო ჭერიდან წყალი ჩამოგდის უკვე მერამდენედაო ლექსის ავტორი გახლავთ თემურ ანთიძე დიდი მადლობა ბატონო თემურ გაზაფხულის სურნელია მოვლენ იავარდები ყველა ხილი აყვავდება ნუში მსხალი ვაშლები მთებში თოვლი ჩამოდნება გამწვანდება ველები მუშაობით დაიღლება შრომელ ხალხის ხელები ლექსის ავტორი გახლავთ თამარ ოსეფაშვილი დიდი მადლობა ქალბატონო თამარ უგონო სიყვარული მე მარტოობის პატიმარი ვარ დაბნელ საგანში მარტო კავსი ვარ შენი თვალები ისე მათმობენ მე რას დამაკლებს თოვლი და ყინვა ეს სიყვარული წარსულს თან გაჰყვა წარსული თითქოს სიზმარი იყო გული წარსულის სიმღერას აჰყვა ეული გული სიყვარულს ითხოვს ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ჯონი პაპავა დიდი მადლობა ბატონო ჯონი ცხვირი გრძელი იყოს პირდაპირი არ დაფაროს ოღონდ პირი ამ საქმისთვის თუ არ ცდები მისწრებაა ბირდაბირი იყოს მოკლე იცით რატო რომ არ ჩაყო ყველგან ცხვირი ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ტარიელ მკლავიძე დიდი მადლობა ბატონო ტარიელ ია კრთის და მოხდენილად თავს გვიკრავს ია ნაზად სალამს გვიწყნის და გული აქვს ღია სული და გული სხვისთვის მიუძღვნია სხვისთვის დაუკრებავთ ლურჯთვალა ია ის სხვა ხომ შენ ხარ ლამაზო ქალო ამ გაზაფხულზეც გიფრთხის გულია სიყვარულსელი მე კი არ მახსოვს ეს მერამდენე გაზაფხულია ნაზად მოხდენილად თავს გვიკრავს ია ჩუმად გვესალმება ია ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ტარიელ კლავიძე დიდი მადლობა ბატონო ტარი ლექსი მამიაზე მე წარმოშობით ქუთაისელი თბილისელი ვარ დიდი ხანია ამის მოწმე მყავს მეზობლები კოტე კუკური რეზო ვანია მე ვეტრფი თბილისელ ქალებს ასე მგონია ყველა ჩემია სარკეს გავხედავ მამიას ვხედავ ლომი მიყურებს ასე მგონია მე ზულომი ვარ ხვადლომს დავეძებ რომ დაუმტკიცო მას ერთგულება მამიას ნაირ ვაშკაცს ვერ ნახავ ქალო მისმინე არ გეყურება ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი მამია ქუთაისიდან დიდი მადლობა ბატონო მამი სიყვარული ტყემალზე ანუ წეროზე მწარედ შეყვარებული ბეღურას მონოლოგი ტყემალზე ვიჭექ სატრფოს ფიქრით ვიყავ გართული რადიო FM არხზე ჰქონდათ სადღაც ჩართული უცებ აუყვირდი უცხო ხმაზე უცხო ქართულით დადგა გინების ბაგიბუგი 10 სართული ჩემს შეყვარებულ წეროს ხედა უცხო ფრინველთან ამას ბატონო ჩიტის გულიც
ვერ მოითმენდა. ცივა, მშივაო და თბილ ქვეყნის გაუყვა ქარებს. მე ბეღურა ვარ, არ მიტაცებს სხვა რამ მხარე. მე ბეღურა ვარ, ჩემი ცივი მიწაც მახარებს. ახია, ძმებო ჩემზე, ახი, აბა რა? აბა ბეღურას ნეტა წერო, რამ შემაყარა. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ბენჟამენ ღლონდი. დიდი მადლობა, ბატონო ბენჟამენ. გისურვებთ პროგრესს. გისურვებთ პროგრესს, გვერდებზე კომპრესს, თავზე ცივტილოს და სიცხეს 7 კილოს. ხელების ფხანას, ფეხების კანკალს, რომ ვერ ცნობდე კამეჩის ბარკალს. ლექსის ავტორი გახლავთ ქალბატონი ლამარა. დიდი მადლობა, ქალბატონო ლამარა. ღარიბი. თოვლი მოდის, ღარიბი კი იმალება. ფული არ აქვს და სიცივით იტანჯება. დიდარ სეტყვის საშველს, მაგრამ ვინახება. ისე მოკდა, ქურდობაც კი ვერ გაბედა. პატიოსანს ხორცი როდი აღელვებს, სულით კარგი, გულკეთილი ესამშვენებს. ღარიბია, მაგრამ სულით მდიდარს ჰპოვებს. მდიდარია, მაგრამ სულით ღარიბს ჰმონებს. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი მამუკა თეთრაძე. დიდი მადლობა, ბატონო მამუკა. გაზაფხულის მოლოდი. ისევ მოვა, გაზაფხული, ლამას იებით, მზე გაათმობს, არემარეს მოელვარე სხივებით. გაგვინათებს ყველას გულებს, ჭრელა-ჭრულა აპრილი, როცა თავსაც მოგვაბეზრებს, მარტის თვე გულაყრილი. და სულ მალე, ვარდობის თვე, ჩვენ სიცოცხლით აგვავსებს, მაგრამ ჯერ კი თებერვალი არ აპირებს წასვლას დღეს. ლექსის ავტორი გახლავთ ნინო ექვთიმიშვილი. დიდი მადლობა, ნინო. მზეო, მოდი რა, შენი ჭირიმე, გაანათლე. ადამის მოდმას სიყვარულის გრძნობა დაანათლე. მართალი კაცი აღარ გაამტყუნო, გაამართლე. მერე კოსმოსიდან გამოგვიგზავნიან ამანათებს. მზეო, შენმა სხივმა ყოველ კაცის გულში დაიბუდოს, ბოროტი კაცი მეტი შვრისაგან გაიგუდოს. მე თუ ცუდი გითხრა მაპატიე, აღარ გამებუდო. მერე ჩემთან მოდი, ერთი უნდა ჩაგეხვდო. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ბენჟამენ ღლონდი. დიდი მადლობა, ბატონო ბენჟამენ. პენსიონერის გოდება. ეს რა სიბერე დაგვიდგა, ლამის გაგვისკნეს გული. არ გვაქვს საჭმელი, სასმელი, წამლის საყიდლად, ფული. ვინც ჩვენ ამ დღეში ჩაგვაგდო, გაშხამდეს პირში ტკბილი, ერთ დროულად რომ სტკიოდეს 32 უკბილი. ლექსი გამოგვიგზავნა პენსიონერმა ბატონმა სერგო ბერიკაშვილმა. დიდი მადლობა, ბატონო სერგო. უთქმელ კაცზედ. უთქმელი კაცის ჯობია, კაცს უგუნურს ავის მთქმელსაო. უთქმელი ცოდნით უგუნური გზას ვერცხლით გაიკვლევსაო. უთქმელი სახელს ბინძურსა სხვისგან არ დაირქმევსაო. უგუნურსა ვერცხლი მიეცი, ადგება გაიტეხსაო. უთქმელი განსაცდელშია და თმენაშია მეტიო. უგუნური არც რას მოგითმენს, ხშირად შეგხვდება რეტიო. უთქმელსა ენა ბლუ უჩანს, სიტყვაში მოჩანს ძუნწიო. უგუნური მეცნიერ იყოს, გონებითა ჩანს უტყვიო. უთქმელსა რაც აქვს ქონება, მისი ოხერა თავია. უგუნურს რამდენიც კონდეს, ოქროი გარეწარია. მამუკა ჯალაღანია, ქალაქი ქუთაისი. გმადლობთ,
ბატონო მამუკა